მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეროვნული ბანკიდან საბანკო ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფისთვის მომზადებული საკანონმდებლო პაკეტის კომიტეტში განხილვა მომავალი კვირისთვის გადაიდო. და მე რამდენადაც მატყობინებენ, უკვე ხაზია ბატონი ნოდარ ებანოიძე ქუთაისიდან. ბატონი ნოდარ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონი ნოდარ, პირველ რიგში მაინტერესებს საბანკო ზედამხედველობის სამსახურის ეროვნული ბანკისგან შესაძლო გამოყოფის საკითხის განხილვა მომავალი კვირისთვის გადაიდო. რა არის ამის მიზეზი? ესე იგი, ჩვენ განზახული იყო, დღეს ჩატარებული იყო პირველი კომიტეტის თომები აღნიშნულად დაკავშირებით სავალდებულო კომიტეტებში. ჩვენ მოგეხსენებათ, ეს ინფორმაციები გავრცელდა, რომ ინტენსიური შეხვედრები ჰქონდა კომერციული ბანკების წარმომადგენელთან თან ერთხელ, შემდეგ ჩვენ ჰქონდა საბანკო ასოციაციასთან ერთად ისევ კომერციული, ყველაზე მსხვილი კომერციული ბანკების წარმომადგენელთა შეხვედრა. და მოხერხდა მათთან კონსესუსის მიღება. ასევე ჩვენ კიდევ არაერთხელ გამოთქვით სურვილი, რომ ჩვენი ინტერესი ყოფილი იყო, რომ ჩვენ რაც შეიძლება ფართოდ ჩამოვიყო ამაში და მიგვეღო შესაბამისი, ვთქვათ, მათ მოსაზრებები, რაც რა თქმა უნდა დაგვეხმარება იმაში, რომ აღნიშნული კანონპროექტი სანამ კანონად იქცევა, ისაც გასასწორებელია, ვთქვათ, თვითონ მიხსე ქონებოდა არსობრივი მსჯელობა. კარგია, რომ ესე იგი გარკვეული სიგნალები წამოვიდა ბიზნეს ომბუდსმენიდანაც და ბანკი კიდევ ერთხელ გაამჟღავნა სურვილი და მასაც ჰქონდა ალბათ გარკვეული კონტაქტები ფინანსურ ინსტიტუტებთან, რომ თქვა, ჩვენ ეს პროცესი არ გავიაროთ ისე, რომ არ ქონდეს გარკვეული კონტაქტი. ბატონო დარ, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდთან და მსოფლიო ბანკსაც გულისხმობთ, ბატონო დარ? ნების გასაგებია ყველასთან ჩვენი სურვილია, ხა ბუნებრივია, ჩვენ ვერავის ვერ უკარნახებს რა სახით ჩავებათ ამ თქვა დისკუსიაში და განხილვაში. ჩვენ კიდევ ერთხელ გამოხატეთ მცდელობა და გუშინ საბოლოოდ შევჯერდით იმაზე, რომ თქვენ გარკვეული პერიოდი კიდევ აგვეღო, რადგან პირველი განხილვის რეჟიმამდე თქვათ კიდევ ქონებოდა გარკვეული კონსულტაციები. ჩვენ ამისათვის ისაც მოწადინებული ვიყავით და ფიქრობთ, რომ დროის დეფიციტი არ გვაქვს ჩვენ, რომ ასე. კი ბატონო, დროის დეფიციტი გასაგებია რომ არ გვაქვს, თუმცა ჩვენ ეთერში გვაქვს ამ შემთხვევაში დროის დეფიციტი და მომავალი. შემდეგი კითხვა დაგისვათ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ეკონომიკური მრჩეველი ბატონი გიორგი აბაშიშვილი საკმაოდ ნეგატიურად უდგება აღნიშნულ ინიციატივას. ის განმარტავს, რომ ეს ყველაფერი მოდის წინააღმდეგობაში ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებასთან. გარდა ამისა, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საკუთარ დასკვნაში განმარტა, რომ საქართველოს მთავრობას მართებს, რომ ეროვნული ბანკის ინსტიტუტი შეინარჩუნოს როგორც დამოუკიდებელი ინსტიტუტი ამ შემთხვევაში. თქვენი აზრით, პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ უყურებთ ბატონი გიორგი აბაშიშვილის პოზიციას და მეორე, თქვენი აზრით, არსებობს თუ არა საფრთხე იმისა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა აღარ ისუროს საკუთარი მისიის გაგრძელება საქართველოში? პირველი, ესე იგი, ბატონი აბაშიშვილის პოზიციასაც დაკავშირებით, მეუბნებია, მას აქვს უფლება კონდეს თავის პოზიცია, თუმცა აქვე განმარტავ, რომ ბატონ აბაშიშვილს არსა და არ უთქვია, რომ ხელშეკრულება, ვთქვათ, ასეთი ცვლილებებს გამორიცხავს და ეს ასე არ არის. მან თქვა, რომ გარკვეული პროცედურებია გასაკეთებელი, როდესაც ამ ხასიათის ცვლილება კეთდება და ჩვენ ამ პროცედურებს გავდივართ და ანუ აქ უფრო მეტად იყო საუბარი პროცედურაზე და არა იმაზე, რომ თვითონ არსია წინააღმდეგება ამას, რადგან კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ევროკავშირის წევრ არერთ ქვეყანაში მსგავსი სისტემა, მსგავსი სქემა არსებობს და ბუნებრივი ეს არანაირად არ ეწინააღმდეგება. და რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო ფონდს, ბატონო ნოდარ, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, მზად ვიყავით. ხო, რაც შეეხება ჩვენ მოვისმინეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის განცხადებები, ბუნებრივია, ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის შელახვას არავინ არ აპირებს, ეს გარანტირებულია კონსტიტუციითაც და ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ სურვილზე ვერ იქნება დამოკიდებული. ჩვენ ვაპირებთ იმ სქემის შესვლას, რა სქემითაც ხდება, ვთქვათ, ამ სისტემის, ვთქვათ, მართვა. ეს არის, ჩვენ ავირჩიეთ, ჩვენ წამოვაყენეთ ინიციატივა, შევცვალოთ, ასე ვთქვათ, ეს სქემა და ჩვენ ისედაც წავედით, კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ისედაც წავედით სამეთვალყურეო ნაწილის სექტორალური დაყოფისკენ, სადაზღვევო უკვე
ფინანსური მონიტორინგი და ასევე ფასიან ახალგაზრდების მიმართულებითაც იყო დაწყებული მოძრაობა და ჩვენ ეს ჩავთვალეთ რომ ბატონო და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ყოველ შემთხვევაში ეს ბატონმა თამაზ მეჭიაურმა ჩვენთან საუბარში გარკვეულწილად დაადასტურა თუმცა ძალიან ბევრ ანალიტიკოსს რჩება ისეთი შთაბეჭდილება რომ საბანკოს ზედამხედველობის სამსახურის ეროვნული ბანკისგან გამოყოფის უმთავრესი მიზეზი არის გიორგი ხადაგიძე რომ არ ყოფილიყო გიორგი ხადაგიძე ამ შემთხვევაში და ყოფილიყო პირი რომელიც უფრო არის ასოცირებული ამ შემთხვევაში როგორც საპარლამენტო უმრავლესობასთან როგორც ასევე როგორც ქართულ ოცნებასთან დადგებოდა თუ არა აღნიშნული ინიციატივა საერთოდ დღის წესრიგში თქვენი აზრით მე მესმის რომ ამ ყველაფერს შეიძლება თქვა გარკვეული პოლიტიკური ელფერი მიენიჭოს თუმცა მე ხა თანაინიციატორი ვარ გებადონ მე თანაინიციატორი ვარ ბატონ თამაზზე და სხვაშორის მე ვნახე დღეს ერთ-ერთ საინფორმაციო სააგენტოს ეს ბატონმა თამაზმა თქვა რომ მე როგორც მეორე ინიციატორს თქვა გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული თქვა პოზიციები მაქვს და თქვა მე ვთვლი რომ თქვა პერსონიფიცირება ვფიქრობ რომ აქ არც არის ორი და მე ამ კუთხით არასოდეს არ მიფიქრია რა თქმა უნდა პიროვნებაზე ვერანაირად ვერავაწყობ ჩვენ ესე იგი საკანონმდებლო ცვლილებას ვფიქრობ რომ მე პირადად ამ თქვა ამ პოზიციაზე თქვა ამ ინიციირებაზე ხელი მოაწერე იმის გამო რომ ვფიქრობ რომ სისტემა როდესაც სამეთვალყურეო ორგანო იქნება თქვა ამ სახით რა სახითა ჩვენ გვთავაზობთ იქნება უკეთესი ნებისმიერი კრიზისის დასაძლებლად რომელიც კი ბატონო და ჩემი შემაჯამებელი კითხვა რადგანაც დროში ვარ ჩესგუდული ბატონო და ფიქრობ რომ არასერიოზულია მოდესაც ესე პიროვნებაზე რომელსაც ისედაც რამდენიმე თვეში საერთოდ გაზრდის ვადა პრეზიდენტობის აღა ბუნებრივია მე ამ სერიოზულად ბატონო და ჩემი შემაჯამებელი კითხვა გასაგებია თქვენი დამოკიდებულება ამ შემთხვევაში ვინმე მიფიქროს კი ბატონო 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის გეგმაზე მინდა გითხოთ რომელიც გათვლილი იყო 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე და 4%-იან ინფლაციის მაჩვენებელზე თუმცა რომ სულ რამდენიმე ხნის წინ იგივე IBRD-ის პროგნოზით საქართველოს ეკონომიკა 2.3%-ით გაიზარდება როგორ მიმდინარეობს მთლიანობაში ბიუჯეტის კორექტირება ამ შემთხვევაში და თავრობის მხრიდან ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებას რამდენად აქვს სისტემური სახე ამდენად ჩემთვის ცნობილია 20 მილიონი ლარი თუ შემცირებულია ადმინისტრაციული ხარჯები, თუმცა ეს თანხა ძირითადად ინფრასტრუქტურულ პროექტებში არის გადანაწილებული და ძალიან ბევრი ამ მიმართულებას სკეპტიკურად უყურებს. თქვენი ინფორმაციით რამდენად ადეკვატურად მიმდინარეობს დღესდღეობით ბიუჯეტის კორექტირების ასპექტები, ასე ვთქვათ. ჩვენ ბუნებრივია, ესე იგი კორექტირებთან დაკავშირებით თავრობა უნდა წარმოადგინოს თავისი ესე იგი ვარიანტი და ჩვენი ვალიეს განვიხილოთ. დაუჭიოთ ან დადაუჭიოთ ხარი. მე ფიქრობ, რომ გარკვეული რესურსი და რეზერვი ვთქვათ ადმინისტრაციულ ხარჯებთან დაკავშირებით კიდევ არის, თუნდაც ახლა ფაქტია, რომ მხოლოდ ჩვენ პარლამენტმა 2015 წლის ბიუჯეტიდან მთელი 6 მილიონზე ვთქვათ გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ეს წინადადება რომ შემცირდეს ამდენი და ეს არ არის ცოტა, ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე ადმინისტრაციული რესურსი ვთქვათ იქნება ესეთი, რომ სადაც შეიძლება შემცირდეს, თუმცა გარდა ამისა ფიქრობ, რომ თითოეული სამინისტრო სპეციფიკურია, ისინი ახორციელებენ რიგ პროგრამებს, რომელი პროგრამები შეიძლება თქვათ გარკვეულ ეტაპზე შესაძლებელია მათი ან თქვათ გაჩერება ან და შეიძლება ესე იგი მომავალი წლისთვის მისი გათვალისწინება თითოეული სამინისტრო კარგად იცის, რომელია ასეთი პროექტები და ფიქრობ, რომ რესურსები არის, ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც საგანსახადო პარამეტრები სრულდება, შემოსულებებში საერთო მთლიანობაში არ არის პრობლემა, ასევე ათვისებაც საკმაოდ მაღალია, ასეთ მაღალი ათვისება არ ყოფილა არაფერი წლების განმავლობაში. საერთოდაც და მე ფიქრობ რომ დიახ, ბატონო, და დროში ვარ ჩესგუდული, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ბატონი ნოდარ ებანოიძე პასუხობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს.